მეგობრებო, მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვართ რუსთაველზე, ალექსანდრეს ბაღში. ძალიან მაგარ ადგილას და მაქვს საუკეთესო ბინა გასაყიდად და დავიწყოთ რუმტური. აქედან პირდაპირ შევდივართ ჩვენ იტალიურ ეზოში, წამობრძანდით, ერთად წავიდეთ. ოი, მანქანამ თითქმის გაგვაჩერა და წავედით წინ. შევდივართ. ესე იგი, ეს არის ასეთი ეზო. შეხედეთ, ნახეთ რა ლამაზია. აქ ცხოვრობდა ლადო გუდიაშვილი ამ სახლში, ეს არის ძეგლი და აქედან გავდივართ იქით. გამარჯობათ ბებო. ვიღებთ. ხო და ავდივართ უკვე ეხლა აი ამ კიბეზე, თქვენი დამოუკიდებელი კიბე იქნება ეს ადგილი. წამობრძანდით. ეს არის პატარა თქვენი აივანი ტერასა და აქედან შებრძანდებით უკვე სახლში. აქ გვაქვს 54 კვადრატული მეტრი. აქ არის სველი წერტილი. აქ არის სამზარეულო და აქ არის სრულად ორი ოთახი. როგორც მისაღები საძინებელი ან საძინებელი ორი ცალი. სრულად არის გასარემონტებელი, მაგრამ ეს არის საუკეთესო ინვესტიცია თქვენი მომავლისთვის. წამობრძანდით. თქვენ შეგიძლიათ გაარემონტოთ, იცხოვროთ, გააქირავოთ, Airbnb-ზე ამუშავოთ და თუ მოგეწოდებათ ეს ბინა, დაიმახსოვრეთ მომწერეთ და გაჩვენებთ პირადად მე თვითონ და დიდი მადლობა ამ ნახვისთვის.